სტუდია მონიტორმა ახალი ჟურნალისტური გამოძიება წარმოადგინა. გიორგი მგელაძის ფილმი ბიზნესმენ დავით ბეგიაშვილის საქმეს ეხება. ბეგიაშვილი ალბატროს ჯგუფის დამფუძნებელი იყო. ბიზნესმენი ფილმში ყვება, რომ მისი ბიზნესის დახურვით შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები იყვნენ დაინტერესებულნი. 2011 წელს სახელმწიფო ბეგიაშვილს ჭავჭავაძის 5 ნომერში მდებარე მაღაზია ჩამოართვა, ქონება დაუყადაღა და მის წინააღმდეგ თაღლითობის ბრალდებით გამოძიება დაიწყო. შევისწავლეთ ბეგიაშვილის საქმე, გავეცანით ბევრი ექსპერტის წერილობით და ზეპირ მოსაზრებებს და ეს ავსახეთ ფილმში, მოვიძიებთ მტკიცებულებები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აჩვენეთ ის, რომ მის მიმართ სახელმწიფო სტრუქტურები უკანონო და დაუსაბუთებელ ბრალდებებს აწარმოებდნენ.